დღეს ასამართლო პროცესს დაგიწყდა ბრალდების 4 მოწმე, თუმცა არც ერთმა მოწმემ წინასწარ გამოძიების სიმჩნე ჩვენება არ დაადასტურა. მათ განაცხადეს, რომ სროლები მოდიოდა აფხაზეთის ტერიტორიიდან და არა ქართული მხარედან იყო ეს სროლები განხორციელებული თავდაპირველად, რაც ბრალდებას რა თქმა უნდა არ აწყობდა. ასევე დაადასტურეს ამ მოწმეებმა, რომ რუსები იყვნენ გადმოსული ჩვენ ტერიტორიაზე, ანუ ხურჩის ტერიტორიაზე, ჩვენს მიერ კონტროლირებულ ტერიტორიაზე, რითაც ძალიან გაცხარდნენ პროკურორები, შეეცადნენ მინიშნებები და სხვადასხვა გზებით, რომ ეს ფაქტი უარყო, რომ ამ ფაქტის უარყოფა გაეკეთება მოწმეებს, თუმცა მიუხედავად ამისა, ჩვენ მაინც მოახერხეს მის დამტკიცება, რომ რუსები იმ დღეს ბეტერებით იყვნენ გადმოსებული. გარდა ამისა, მინდა მოგახსენოთ, რომ ამ მოწმეებმა განაცხადეს ისინი პროკურატურაში ყავდათ მიყვანილები, რომ მათ თავიანთი ჩვენებები წააკითხეს, რომ მოამზადეს და რომ უთხრეს, რომ კარგად მოემზადეთ, დაიმახსოვროთ თქვენი ჩვენება, რომ სასამართლოში მიცეთ ის ჩვენება, რაც გამოძიებაში ჰქონდათ მიცემული. რა თქმა უნდა, ეს ასე არ მოხდა და გარდა ამისა, მინდა იმ ფაქტს შევეხო, რომ დღეს მურღულიას გაუფორმდა საპროცესო შეთანხმება, რომელმაც კი არ აღიარა უბრალოდ დანაშაული, უბრალოდ მათ სრულ ინფორმაცია მიეწოდა სასამართლოს, ეს ტერორისტული აქტი დააბრალა თავის ქვეყანას და ასე ვთქვა, ჭალებში გაუპრავა რუსულ სამსახურებს ის დანაშაული, რაც მათ ჩაედინეს ქართული მოსახლეობის წინააღმდეგ.